ისე უნდა დავწეროთ აქ my name is და თქვენი სახელი და I like და ნუ რაც მოგწონთ ის. ესე იგი აქ ვიწყებთ კოდის წერას, ეს არის კომენტარი, შეგიძლიათ დატოვოთ, შეგიძლიათ წაშალოთ. დავიწყოთ ახლა. ესე იგი უნდა დავწეროთ print და აქ დავწეროთ my name is და ჩემ სახელს დავწერ ახლა. გადავედით ბოლოში, enter-ს დავაჭიროთ და ისევ print და აუცილებლად ბრჭყალები არ დაგვავიწყდეს, I like მაგალითად coding. დავაჭიროთ runs. როგორც ხედავთ, დაგვიბეჭდა. Submit-ს დავაჭიროთ და ნახოთ რომ აქ ჩაგვითვალა და გადავიდეთ შემდეგ სავარჯიშოზე.